განახლებული ქართული სტენდი მსოფლიოს ყველაზე დიდ ინტელექტუალურ ბაზრობაზე ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე მსოფლიო ლიტერატურის ლიდერი გამომცემლობები წელს ცნობილ და დებიუტანტ ცურვა ქართულ მწერალს გაიცნობენ. თანამედროვე ლიტერატურას 10-ზე მეტი ქართული გამომცემლობა წარადგენს. Нене Коникадзе амджерат срулиад литературული სამყაროსთვის პოზირებს. Сул ცოტა ხანში მას ზუსტად ასეც 21-ე საუკუნის ქალბატონ 60-იანების სილუეტით ფრანკფურტში შეკრებილი საზოგადოება გაიცნობს. დასურათებული ბუკლეტები ფრაგმენტებით მისი შემოქმედებიდან სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინტელექტუალური ბაზრობისთვის მზადდება. Нене Коникадзе საკუთარ შემოქმედებას ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე წარადგენს. Ვაკეთებ პორტფოლიოს მსგავს ასე ვთქვათ, რომ წარმოდგენა მეტნაკლებად სრული იყოს. Арутивис როგორ გაუმართლებს ამის მოლოდინი ცოტა შეიძლება ნაადრევი და გადამეტებულიც იყოს, მაგრამ რეალურად ის რო ეს არის ამ მიმართულებისთვის საუკეთესო ადგილი და აქ საშუალება გეძლევა რომ თავი წარმოადგინო, მე ვფიქრობ რომ ქართული მწერლისთვის ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ რაც რო გადის ყველა იმ დასკვნამდე მიდის რომ რეალურად ეს საზღურები არის გასახსნელი და საერთაშორისო პლატფორმაზე ყველა შემთხვევაში ადგილია დასაკავებელი. Нене Коникадзе ერთად ფოტოობიექტივთან პოზირება სხვა მწერლებსაც მოუწიათ. Კულტურის სამინისტროს ინიციატივით წელს პირველად ლიტერატურასა და გეგმებზე სასაუბროდ გერმანიაში გასამგზავრებლად რვა მწერალი ემზადება. შეხვედრები უცხოელ გამომცემლებთან და ქართული სტენდის პრეზენტაცია 12 ოქტომბრიდან უნდა დაიწყოს. Симаса გითხათ არა მარტო ამაზე, არამედ საერთოდ ამგვარ ფესტივალებზე, მე მგონი თუ არ ხედელობაში არ მივიღებთ ჩვენ სამამულო ფესტივალებს, უცხოეთში მე არ ვარ ნამყოფი. Ფიქრობ რომ ეს ძალიან საინტერესო იქნება. Ცოტა უფრო ფართოდ გაგვეხილება თვალები. ცოტა უკეთ მივხვდებით რომ წიგნის ბაზარი, რომელსაც ამჯერად ჩვენ რაღაცის თავის დაკვირვებისთვის თუ რაღაც უფლებებისათვის ვიბრძვით, არის სხვაში წვეთი. უპაწაწინესია იმასთან შედარებით, რასაც ნიშნავს კითხვის საზოგადოება დედამიწაზე. Სოფლიო ლიტერატურის ლიდერი გამომცემლები ფრანკფურტში ცნობილ ქართულ მწერლებთან ერთად დებიუტანტ თამთა მელაშვილსაც გაიცნობენ. საბას 2011 წლის გამარჯვებული გერმანიაში დიდი უპირატესობით ჩადის. მისი პირველი ნამუშევარი გერმანულ ენაზე ითარგმნება და კონკრეტული შემოთავაზებების შემთხვევაში ფრანკფურტი მისი ახალი მკითხველისთვის საზღვრებს რეალურად გახსნის. Ჩემი წიგნი გამოვა კვეთებერვალში გერმანულად გერმანიაში. Მაგრამ მანამდე კვეჩემზე თქო წიგნი არსებობს ინფორმაცია და შესაბამისად ჩემი ყოფნა, რაღაც ახალი კონტაქტები, რაღაც გამოჩენა ალბათ რაღაც კარგი იქნება. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას გერმანია უკვე წლებია ტრადიციულად მასპინძლობს. წელიწადში ერთხელ ნახევარ მილიონიანი ქალაქი უფრო ხალხმრავალი ხდება. ათასობით სტუმარი მთელი მსოფლიოდან წიგნის ყველაზე დიდ ბაზრობაზე ჩადის. ეს არის ჩვენი სტენდის მაკეტი. განახლებული სტენდი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე უკვე მზად არის. სწორედ ამ ადგილიდან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის გამომცემლებს ქართული დელეგაცია მწერლები და გამომცემლები თანამედროვე ქართულ ლიტერატურას წარუდგენენ. ხუთწლიანი გამოცდილების შემდეგ წელს პირველად პრეზენტაცია სახელწოდებით Have a look at Georgia გაიმართება. ამ პრეზენტაციაზე იქნება დამოკიდებული თუ რამდენად მიიჩნევს ფრანკფურტი საქართველოს და მის გამომცემლებს მზად იმისათვის რომ გახდეს ქვეყანა რამდენიმე წელიწადში საპატიო სტუმარი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისა. პირველად ისტორიაში არ გადავაჭარბებთ ვიტყვით რომ ქართველი მწერალი პირადად შეხვდება აი დანარჩენი წიგნის ინდუსტრიის მსოფლიო წარმომადგენლობას. აქ ისინი ილაპარაკებენ საკუთარ თავზე, დაამყარებენ პირად კონტაქტებს, შეხვდებიან გამომცემლებს და ეს არის რაღაცნაირი ტრამპლინი მათთვის, რომ შემდეგ მათი ნაწარმოებები ითარგმნოს მსოფლიოს დანარჩენ ენაზე. ვიდრე საქართველო ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისგან სპეციალური სტუმრის სტატუსს დაიმსახურებს, მრავალ მილიონიანი მკითხველისთვის ქართული წიგნები ფრანკფურტში 12 ოქტომბრიდან 16 ოქტომბრამდე გამოიფინება.